Caldenta Gardma, USAID-ის ეკონომიკური მართველობის პროგრამის მხარდაჭერით საქართველოში სეკურიტიზაციის განვითარების შესახებ კვლევის შედეგები წარადგინა. Caldenta Gardის კვლევა მოიცავს სეკურიტიზაციის განვითარების ტენდენციებს როგორც განვითარებულ, ისე განვითარებად ქვეყნებში და ამ ანალიზის საფუძველზე განიხილავს სეკურიტიზაციის პერსპექტივებს საქართველოში. Რა შესაძლებლობებს აჩენს ამ ინსტრუმენტის გამოყენება და რა მნიშვნელობა აქვს მსგავსი ინსტრუმენტების დანერგვას კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის? ელენე გოგბერაშვილი გაეცნო კვლევის შედეგებს და შეფასებებით პირდაპირ ეთერში გვერდით. Eline, vistvis aris ganqusnili es instrumenti da ra shesadzleblobas achens is finansuri sektoristvis da aseve biznesebistvis. Anuka, securitizația efecturi instrumentia finansuri probleme dros, misi gamoqenebit shesadzlebelia da finansebis tsqarobis diversifikatsia da likvidobis gazrda valis gazrdis gareshe. Securitizatsiis instruments dziritadat safinanso sektori iqenebs Caldenta Gardis qlebis mikhedvit dges globaluri securitizatsiis bazris 86% ipotekuri seskhebit uzrunqopili fasiani khakhaldebi tsarmuadgens securitizatsiis danarcheni bazarit dziritadat sasesxo portfelita uzrunqopili. Securitizația შეიძლება წარმატებით გამოიყენონ არასაფინანსო სექტორის წარმომადგენლებაც, განსაკუთრებით ლიკვიდობის პრობლემის მქონე ბიზნესებმა. Კვლევის ავტორების განმარტებით, ასეთი ბიზნესები შეიძლება იყვნენ ისეთი კომპანიები, რომლებსაც სასესხო პორტფელის მსგავსი სტრუქტურის პორტფელი აქვთ, მაგალითად, შიდა განმარტების სქემები. Ეს ინსტრუმენტი ასევე შეუძლია გამოიყენონ რეორგანიზაციის პროცესში მყოფმა ან ლიკვიდურობის პრობლემის მქონე ბიზნესებმა, რომლებსაც ალტერნატიულ უფრო იაფ რესურსებზე წვდომა არ აქვთ. Capitalis bazari, საქართველოში არის განვითარების ეტაპზე და ამ კუთხით მნიშვნელოვანია სხვადასხვა ახალი ინსტრუმენტების დანერგვა, ამ ინსტრუმენტებზე საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილების გაცნობა და საქართველოში გადმოტანა. Სწორედ ამ მიზანს ემსახურება ეს კვლევაც, რომლის ფარგლებში ჩვენ შევისწავლეთ სეკურიზაციის განვითარების ტენდენციები როგორც განვითარებულ, ისე განვითარებად ქვეყნებში და ამ ანალიზის საფუძველზე მოვახდინეთ საქართველოს securitizației potențialii șesaua. Să nu știu ce fonde bis canonis mire bai copiroi în abici, tunt sam tlianat, capitalist bazris camitare bas cirdeba, kitev sakmaut bevri instrumente și mușoabes, rugurțari securitizația, reit ebida, ase șemdec. Securitizația, hălșăut ops, uprometat finanțebze helmisat domobis diversificația, damat ebitis saxrebis მოზიდვას კომპანიებისთვის და ფინანსური ინსტიტუტებისთვის. Ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა დაფინანსების ალტერნატიული წყაროების გაჩენის მიმართულებით, სწორედ ამ პოლიტიკის ლოგიკური გაგრძელების შედეგია. Securitizației შესახებ კანონი, სტრუქტურული დაფინანსების ეს მექანიზმი ძალიან მიმზიდველია როგორც ფინანსური სექტორისთვის, ასევე არაფინანსური სექტორისთვის, არაფინანსურ სექტორს ეძლევა საშუალება მომავალში მისაღები სტაბილური თანხების შესაბამისად დღესვე მოიზიდონ ლიკვიდობა და გააფართოვონ თავისი საქმიანობა. Საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებთან და კომერციულ ბანკებთან ერთად სეკურიტიზაციის მიმართ ინტერესი როგორც ინვესტორს შეიძლება გააჩნდეს საპენსიო სააგენტოსაც, ამას ადასტურებს საქართველოს საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერიც. გოგა მელიქიძის განმარტებით დოლარში დენომინირებული სეკურიტიზაციის ინტერესი ნაკლებად, თუმცა ლარში დენომინირებული ემისიები საპენსიო სააგენტოსთვის საინტერესოა. Securitizația sa intereso procesia, anu capitalism bazis gamoitareba suqqos khelsimtot amachemit instrument damatebit instrumentebs achens capitalism bazarze. Tsmina sapensio fondis ganmosakhidan es ari zalyan saintereso, to akhali sainvestitsio instrumentis chreba bazarze, chventvis ikneba mishnolats saintereso, es vtkvat qela qela emisiis nakhva, itsi ro chven gvaqis vtkvat sainvestitsio, es vtkvat motkhonebi rats ari zis rats sakredito ratingis natslshe, tu sakredito ratings daaqmaqopilebs emisia, chventvis ikneba zalyan saintereso mashe monatslobis mikheba. Ochiul pro laris instrumente sunt curate, rațul pro larși, tu larși dau în haut. Emisie, smitul s-a interesat, mă uit de dolarși. Tocmai dolari se emisie, s-a spus, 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 s-a Bolo წლებში საქართველოში ძირითადად ობლიგაციების ბაზარი ვითარდება და ამ მხრივ საკმაოდ წარმატებული იყო გასული წელი, რა დროსაც 1 მილიარდ ლარზე მეტი ღირებულების 18 ემისია განხორციელდა. Კორპორატიული ობლიგაციების ბაზრის ზომამ კი 1.18 მილიარდი ლარი შეადგინა. Გამოწვევებზე საუბრისას Caldenta Gardis თანადირექტორი ირაკლი კერტავა აცხადებს, რომ კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ახალი ფინანსური ინსტრუმენტების განვითარებაც, მაგალითად როგორიცაა რეითის ტიპის ინსტრუმენტი.
2014 წლიდან თქვენ ადევნებთ თვალყურს, რომ ვითარდება ობლიგაციების ბაზარი და ფაქტიურად პიკს მიაღწია შარშან, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო როგორც ემიტენტების რაოდენობით, ისევე ახალი ემისიების მოცულობებთან დაკავშირებით, მაგრამ დღევანდელ დღეს სხვა გამოწვევები გვაქვს. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ საკანონმდებლო ცვლილებების ფონზე, რაც დღეს ხდება, სეკიურიტიზაციის თქვათ იგივე კანონმდებლობა იმედია, რომ პერსპექტივაში ხელს შეუწყობს გარკვეული ინსტრუმენტების განვითარებას. Ამის შემდგომ დიდი მნიშვნელობა ექნება რეიტის ტიპის ინსტრუმენტის განვითარებას, რაც არის უძრავი ქონების აქტივებზე დამყარებული ინსტრუმენტი და შესაბამისი საგადასახადო და სხვა ხელშემწყობი ღონისძიებების შემთხვევაში რეიტის ტიპის ინსტრუმენტი შეიძლება გადაიქცეს ლიკვიდურ ფასიან ქაღალდად, რისი პერსპექტივაც მგონი მოკლე პერიოდში გველის. Galten Tagartis კვლევა ცხადყოფს, რომ სეკურიტიზაციის მთავარ გამოწვევას ამ ინსტრუმენტის მიმართ დაბალი ცნობადობა, ინსტიტუციონალური ინვესტორების ნაკლებობა და ემისიასთან დაკავშირებული ხარჯები წარმოადგენს. საინვესტიციო ბანკის რეკომენდაციით სეკურიტიზაციის ბაზრის განვითარებას მთავრობის და დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერა, პოტენციური ინვესტორების წახალისება და თანდაფინანსების სქემების შექმნა სჭირდება. ანუკა. Მადლობა ელენე გოგბერეშვილს ჩართვისთვის, რომელმაც საქართველოში სეკურიტიზაციის განვითარების შესახებ კვლევის შედეგები გაგოცნა.